ესეთ ხელისუფლებას თვევებ და გადავდივარ საზოგადოებაში. ბიძინა ივანიშვილის გუნდი ყოფილი პრემიერის სამოქალაქო სექტორში წასვლიდან ერთი წლის შემდეგ. ქვეყნის დესტაბილიზაციის საფრთხე თუ პრობლემები სახელისუფლებო გუნდში. Ცვლილებები მინისტრთა კაბინეტსა და მართვალ პარტიაში. Რას ფიქრობს ბიძინა ივანიშვილი პოლიტიკაში დაბრუნებაზე, კოალიციის პერსპექტივაზე, ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებზე, საშინაო და საგარეო გამოწვევებზე. Ყოფილი პრემიერი მოქმედ პრემიერზე, პრეზიდენტზე, დედაქალაქის მერზე, უმრავლესობასა და ოპოზიციაზე. Ექსკლუზიური ინტერვიუ ბიძინა ივანიშვილთან 4 შაბათს 28 იანვარს ქრონიკის მთავარი გამოშვების დასრულებისთანავე.